მშვიდობისა იმედი ლაივი დაბრუნდა. ვიწყებთ ახალ სეზონს ხელ პოლიტიკურ თემებზე. ყველაზე საინტერესო სტუმრებთან ერთად ტრადიციულად საუბრობთ ამ სტუდიაში. მოგესალმებით, ჩვენ დავბრუნდით და ყველაფერი იმაზე მეტყველებთ, რომ წინ ცხელი პოლიტიკური სეზონი გველის, წლის ბოლომდე კი ორი მთავარი თემა ნამდვილად არ დაკარგავს აქტუალობას: პრეზიდენტის იმპიჩმენტი და კანდიდატის სტატუსი. Am momentistvis favori tema prezidentis impeachmentia. Martveli gundis iniciativam shetkmulebis teoriebis ostatebi gamoaghvizat, tuntsa originalur ideebs nu daelodebit radikalebi ak sakutar otsnebebs akhmovaneben, rom es tema kandidatis status davlokavs. Amis paralelurad meore tsminda misiis shesrulebis perspektivas gauchdat, vaqroba prezidenttan saakashvilis shetsqalebis sakitze. Ats mozdraobashi imdenjer gaimeores es tema saerto darva interesebs, rom ashkara did moldinsa da interesshi arien ჩავარდნილნი. აი ამ სავარაუდო გარიგებას ქართულ ოცნებაში უკვე დაუსვეს დიაგნოზი, თუ ზურაბიშვილმა მართლაც შეიწყალა ვივამედის პაციენტი, ეს ნიშნავს, რომ ის სახელმწიფო ინტერესებს საკუთარ სკამზე გაცვლის. მართლ გუნდში ხაზი გაუსვეს, რომ დღეს პრეზიდენტი აღმოჩნდა ქვეყანაში, სადაც ვიზიტზე მთავრობისგან თანხმობაც კი არ ჰქონდა მოთხოვნილი. დიაგნოზი აქაც მარტივია. ერთის მხრივ კონსტიტუციის უხეში უკვე დემონსტრატიული დარღვევა და თან ამ ნაბიჯის შეფუთვა, რომ ზურაბიშვილი ევროპული მომავლისთვის ყველაზე დიდი მონდომებით იბრძვის. Sana მოქმედი პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი გაირკვევა. ექს-პრეზიდენტი ვივამედიდან პარტიას პოლიტიკურ ეპისტოლეს უგზავნის. ყველა, ვინც ნაცმოძრაობას აკრიტიკებს ან ყოფს, სააკაშვილისთვის მოღალატია. მაგალითისთვის, გიგა ბოკერია, როგორც პოლიტიკური იუდა დაგმო, თავი მესიად გამოაცხადა და პარტიიდან ყველა წამსვლელი დაწყევლა. ვინც დაადგება ბოკერიას გზას, განულდება და დაამთავრებს როგორც ბოკერია. პასუხმაც არ დააყოვნა, ვინც მიშას გზას გაყვება, დაამთავრებს როგორც მიშა. განულებაზე მე კომენტარს არ გავაკეთებ, რადგან არ მინდა ნულს ნიშანი მოუგო, უპასუხა თამარ ჩერგოლეიშვილმა. ბოკერიამ კი უპრინციპო ბელადომანი უწოდა. რომ გვეგონა, დისკუსია აქ დასრულდა, აღმოჩნდა, რომ არა. ორად გაყოფილ ნაცმოძრაობაში წერილიდან ფრაზებს შორის კითხვა დაიწყეს. მელიას ფლანგმა ამოიკითხა, რომ ხაბეიშვილი პარტიიდან ხალხის გაშვებას უნდა მოეშვასო. ხაბეიშვილმა კი წაიკითხა, რომ ნიკა მელიას ფლანგს ორიენტირი აქვს გასასწორებელიო. მედიას კი პოლიტიკურ განულებაზე ეგრევე გიორგი ვაშაძე გაახსენდა, რომელმაც დაზინა, რომ განულებისგან ძალიან შორს ვარო. თუ განულების შორს არ ატომ დაუბრუნდა ნაცმოძრაობას, ეს ცხადია რიტორიკული კითხვა და მისგან პასუხს არ ველით. გიორგი საზაფხულო არ დადეგებმა ნაცმოძრაობის შიდა კონფლიქტი ვერ განმუხტა. ერთმანეთზე დიდი ხნის დაბოღნილი კლანები დაისიცხნენ და უფრო გამწარდნენ. მელია და მისი რაზმი ისევ განსხვავებული აზრის დევნაზე ჩივიან. ყოფილი თავმჯდომარე ისევ ამტკიცებს, რომ ახალმა მენეჯმენტმა პოლიტიკა ფულის შოვნის ინსტრუმენტად აქცია. აი ამ ბრალდებების მიუხედავად მელია პარტიის დატოვებას არაფრით აპირებს. ოპონენტები კი მას თვლის ბოლოს ყველაზე უთავმოყვარეო პოლიტიკოსის პრისპირდებიან. არც ხაბეიშვილია უკეთეს მდგომარეობაში. ნაცმოძრაობაში აღარ მალავენ, რომ ასეთი ლიდერის უბრალოდ რწმენიათ პარტიის პრესტიჟის დაცვის მისია საკუთარ თავზე. გიგი უგულავა მაიღო, ის ამტკიცებს, რომ ნამდვილი თავმჯდომარე სააკაშვილია და არა ხაბეიშვილი და აუცილებელია შეიქმნას მართველი ბორდი, რომელიც ნაცმოძრაობის მოქმედ და ყოფილ წევრებს გაერთიანებს. მე გაგახსენებთ, რომ თავის დროზე უგულავა კეზერაშვილთან და მერაბიშვილთან ერთად არჩევდა მელიას ჩამნაცვლებელს და ხაბეიშვილს იწუნებდა, როგორც სხვადასხვა მიზეზით შეუფერებელ კანდიდატურას. მაშინ არ გაუვიდა, ჯერჯერობით არც ახლა გამოსდის, ხაბეიშვილმა უკვე გამოაცხადა, რომ მის პარტიაში უგულავას ბორდი არ შეიქმნება. დუეტად გადაკეთებული ხოშტარია ჯაფარიძე ვაშაძის ტრიო ამ უკანასკნელის წასვლის შემდეგ ტყავის დივანს ჩაებღა უჭა და ქუჩა-ქუჩა დაატარებს. სერიალ მეგობრების პოლიტიკური პაროდია გაამართლებს თუ არა, ამას არჩევნები გვიჩვენებს. ფაქტია, რომ ამ წვილმა პოლიტიკური დაშორება გადაიფიქრა და ისევ ერთ ხმაში ამღებდა. ნორმალური არჩევანი, ასეთ სლოგანით იქნება წარმოდგენილი ორი რადიკალური მოძრაობა, რომელთა მთავარი მესიჯია ნულოვანი თანამშრომლობა რუსულ რეჟიმთან. ეს ალბათ ხოშტარიასთვის გადმოსარიცხი რუსული რუბლების უკან გადარიცხვასაც მოიცავს. სხვაგვარად, რამდენად ნორმალური არჩევანია რუბლებით დაფინანსებული ხოშტარია, ეს პასუხი ამ მრჩეველს მივანდოთ. სანამ შედეგი გვეცოდინება აქტიური ამ მრჩეველთან დაკავშირებით, ხოშტარია ჯაფარიძის დივანმა შეიძლება ითქვას მუზა გაუხსნა ადამიანებს, რომლებიც სოცქსელებში აქტიურები არიან და ფოტოშარჟების მთელი სერია ვიხილეთ და ახლა ამას ვიყურებთ ყველა ერთად. რადიკალური ბაბლის შფოთვის მორიგი მიზეზი მთავარი არხია მისი სარედაქციო პოლიტიკა. რამდენიმე დღეა სოციალური ქსელი დუღს გიორგი კაპუნიას გამო, რომელმაც მელიას ვაი, ხაბეიშვილს ვუი უწოდა, პარტიული საქმის კეთებას ვაი ვუი გამოაცხადა. ვამაყობ, რომ ნაცების ტელევიზია აღარ ვართ და ამ ცვლილებას ჩემი ჟურნალისტები ტაშით და ჟრიან
მომულით შეხვდნენო. პირველი და ყველაზე შეურაცხყოფილი ეკაკვეს სიტაძე აღმოჩნდა. გამოდის, რომ აქამდე ნაცების საქმეს ვაკეთებდით, მე დავალებებს არ ვასრულებდი და არც კოლეგების ზემოთ ნახსენებ ოვაციებს შევსწრები ვარო. ყოფილმა დირექტორმა თან დაგმო მემკვიდრე და თან არც დაგმო. გვარამიეს მსჯელობა ასეთია. იმას ვერ ვიტყვი, რომ ნაცმოძრაობის გავლენა არ ყოფილა ჩვენზე, მაგრამ არც პარტიის გაგრძელება ვიყავით. Თან პრობლემასაც ვერ ვხედავ პოლიტიკური პრეფერენციების არსებობაში და თან არ მომეწონა გაბუნიოს პოლიტიკური განცხადებებიო. აი სკანდალი ძველი წენების გასაცოცხლებლად გამოიყენა ნანუკა ჯორჯოლიანმა. Აღარ არსებობს ნაციონალური მოძრაობა, არსებობს მხოლოდ მიშას ფაქტორი, მაგრამ მიშას კი არა, ღმერთის ხათრითაც ვერ მივცემ ხმას ხაბეიშვილის პარტიასო დაწერა. Მან მოკისახმის გარჩევა გრძელდება, ბაბლი ჩაღრმავებული თვითანალიზის პროცესში შევიდა. ზერაშვილმა კი ამასობაში ყულაბა გახსნა და ლობიზმისთვის მსხვილი თანხების ხარჯვა დაიწყო BBC-ის გამოძიების შემდეგ. გაცამტვერებული რეპუტაციის აღდგენას ახლა ლობისტები ცდილობს. მორიგი ტრანშის ოდენობა $500,000 აღწევს. ამბავი ისევ ამერიკული ფარას მეშვეობით გავიგეთ. მანამდე კი თავდაცვის ექსმინისტმა $100,000 უკვე დახარჯა. ლობისტების ოფიციალური დამქირავებელი კი ტელეკომპანია ფორმულა. ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტისთვის მიწოდებულ ანგარიში საუბარია ლობისტური ჯგუფის კავშირებზე ჟურნალისტ ალექს რაუფოღლუსთან, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის ბრიფინგებისას საქართველოს შესახებ მიკერძოებული განცხადებებით გამოირჩევა. ასევე იკვეთება ლობისტური კომპანიის კავშირები შეერთებული შტატების მთავრობისა და კონგრესის წარმომადგენლებთან, მაგალითად კონგრესის ჰელსინკის კომისიის თანამშრომელ მაიკ ჩეჩირესთან. როგორც ჩანს, კეზერაშვილი სააკაშვილი საგზაო რუკით ხელმძღვანელობს და ამერიკელ ლობისტებთან მილიონების ხარჯვას გეგმავს, მაგრამ მილიონების ხარჯვამ ექს-პრეზიდენტს უკვე ნახეთ რომ ვერ უშველა. ამიტომ ჯობს ურჩიოთ, რომ სანამ ევროპელი სამართალდამცავები დასაკითხად დაიბარებენ, ეს ნახევი იმ დროისთვის გადაინახოს.